საქმის დეტალებს გავარკვევ და შეგატყობინებ. ეს აბსოლუტურად ინტერეს განქორწინების საქმე. სერიოზულად? ხო. მაგარი იქნებოდა. ჰელინის მეურვემ სისხლი გამიშრო. სასწრაფოდ უნდა განქორწინდე. Benim hemen boşanmam lazım. ასიე ჩემ სიძეს რომ არ გასცილდეს? მთავარია ჩემი განქორწინების საქმე მოგვარდეს. ხო, მაგრამ მე რატომ მეჩხუბები? არა, კი არ გეჩხუბები, უბრალოდ სიტუაციის ახსნას ვცდილობ. Ben sadece durumu açık. ან რატომ გგონია, რომ Yani ასე არ გასცილდება? düşünüyorsun ki? Çünkü eniştem Asiye. იმიტომ რომ ჩემ სიძეს ასიე ძალიან უყვარს. Çocukluğumdan hatırlıyorum. ბავშვობიდან მახსოვს მისი სიყვარულით სავსე მზერა. ჩემს დას რომ უყურებდა ხოლმე. Öyle bakıyor. ასიესაც სწორედ ასეთი თვალებით უყურებს. შენ კი როგორც ხედავ იმ გოგოს აღარ ენდობი. ეს ცხადზე ცხადია. Neyse ne tamam sen şu davanın detaylarını. მნიშვნელობა არ აქვს. შენ იმ საქმის დეტალები გარკვეე, რომ ქორწინება შევძლო და დანარჩენს თვითონ მოვაგვარებ. კარგი ღამის მშვიდობისა. Yarın arar söylerim sana. ხვალ დავრეკავ და ყველაფერი შეგატყობინებ. Versene. ტელეფონის ნომერი მითხარი. Tamam. İyi geceler. კარგი, ღამე მშვიდობისა. Ben çaldırıyorum. ზარს გამოგიშვებ და ჩემი ნომერიც ჩაიწერე. Yalnız yerler მაგას ვაჩვენებ სიყვარულით სავსე მზერას. Tuzlama yapar. თვალებს ამოვთხრი.